გამარჯობათ. მე გახლავართ კინომსოდნე ლიანა ხოშტარია. ჩვენ უკვე შევხვდით ერთმანეთს და ვაგრძელებთ ჩვენ საუბარს. პირველი ჩვენი საუბარი, საერთოდ ჩვენი საუბარი შეეხებოდა ქართულ კინოს. მე თქვენ გელაპარაკეთ ქართული კინოს მუნჯ პერიოდზე. ეს საკმაოდ დიდი მანძილია, დაახლოებით 20 წელიწადზე მეტი. და აი 30-იანი წლების დასაწყისში კინოში მოვიდა ახალი ტექნიკა. კინოში მოვიდა ხმა. ეს იყო არაჩვეულებრივი მოვლენა, ძალიან მნიშვნელოვანი რასაკვირველია და ძალიან მტკივნეული ბევრი კინო წარმოებისათვის, ბევრი ქვეყნის კინო წარმოებისათვის. ჩვენ ყოველთვის უსწორდებით ხოლმე რატომღაც ამერიკას, ალბათ იმიტომ რომ ყველაზე მეტად იქ იყო განვითარებული ეს კინო წარმოება და სულ პატარაზე რამოდენიმე სიტყვით გეტყვით ჰოლივუდის ამბავს. იგივე განმეორდა ალბათ სხვა ქვეყნებშიც. საქმე იმაშია, რომ მუნჯ კინოში თამაშობდნენ ძალიან ხშირად არაპროფესიონალები. უფრო მეტი ყურადღება ექცეოდა ფიზიკურ მონაცემებს, როგორი შესახე დავიყო, როგორ ჩანდა ეკრანზე და როგორი თამაშობდა, ამას მნიშვნელობა არ ქონდა. მისი ლაპარაკი მაინც არ ისმოდა, თუმცა ხო ისე ხმა უფრო მეტს ნიშნავს ხოლმე და ასე თუ ისე მოქმედებებს ასწავლიდნენ. ისე როგორც თავი დროზე ეს ნატო ვაჩნაძის წიგნ თუ წაიკითხავთ, იქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ისაც პირველად ათამაშეს მუნჯ კინოში მამის კვლელში, მას ასე უნებოდა, რა წარმებია წიეზევით, ესე იგი ეს გაუცება არის, თვალები რაღა დახარი, ასე ეს არის შეშინება, ეს არის ღიმილი, ესე იგი სახის მიმიკით ასწავლიდნენ სულყელა მსახიობი იყო თუ ვინც იყო, ვინც გამოდიოდა მუნჯ კინოში. მაგრამ ხმა უკვე მოიტანა იმის შესაძლებლობაც და აუცილებლობა, რომ აქ უკვე პროფესიონალი მსახიობი ყოფილიყო დაკავებულები და ასეც მოხდა. ჰოლივუდში ფაქტიურად თეატრის მსახიობები მოვიდნენ. თეატრის მიუზიკლების, რომლებსაც ხმა დამუშავებული ჰქონდათ, რომელთაც არ ჭირდებოდათ ხელახლა სწავლა ხმის, ის რაც დაჭირდათ ასე ვთქვათ არაპროფესიონალ მსახიობებს. ძალიან ბევრი მსახიობი ამის გამო, რომელიც ისეთ მსახიობი, რომელიც ძალიან პოპულარული იყო ამერიკის შეერთებულ შტატებში თავის დროზე, ჩამოცილდა კინოს, იმიტომ რომ ვერ დაძლია აი ეს ფაქტი, ვერ გადალახა. საქართველოში ალბათ ეს ნაკლებად იყო, ჯერ ერთი, იმიტომ რომ ფილმების რაოდენობაც უფრო ცოტა იყო და მეორე ერთი, თუ დავაკვირდებ ჩვენ მუნჯი კინოს პერიოდში, დაკავებული იყვნენ მსახიობები. თეატრის მსახიობები, ეს ვერი კვანჯაფარიძე იქნებოდა თუ აკაკი ხორავა თუ ნუ სხვა ისეთი თეატრის მსახიობები, რომელსაც მეტყველება პირიქით უმაღლეს დონეზე ჰქონდათ განვითარებული. ამიტომ მე ვფიქრობ და ყოველ შემთხვევაში ჩვენი არც ერთი კინოცოდნე ამაზე არ წერს, რომ იყო თუ არა დიდი და ისეთი მტკივნეული გადასვლა. რაღაც ცოტა იქნებოდა, მაგრამ ისეთი მტკივნეული არ იყო. მოვიდა ხმოვანი კინო. ნუ ხმოვანმა კინო გამოიწვია ძალიან დიდი აჟიოტაჟი, კი არა, მე ვთქვი, ისე იგი გადატრიალება გამოიწვია, იმიტომ რომ ეს სულ სხვა რაღაცა იყო. უწინ მე გითხარით კიდევაც, რომ კინოს როდესაც უყურებდნენ, ტაპეორი ასე ერქვა, იჯდა თქვათ ფორტეპიანოსა და უკრავდა მელოდიას. ზოგჯერ ეს მელოდიას ეთანხმებოდა მუნჯ კინოს, რაც მსვლელობას კინოს, ზოგჯერ არა. აი ახლა უკვე პირიქით, კინოში საჭირო იყო მუსიკა, დამთხეოდა უნდა ზეთ. საჭირო იყო ის ლაპარაკი, რასაც ბგერებს გამოსცემდა ადამიანი, სინქრონული ყოფილიყო. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, რომ ეჭვი არ შეპაროდა ადამიანს, რასაც ლაპარაკობდა, რომ აი ამას ლაპარაკობს ზუსტად, ის ზუსტად ისევე აღებს. მუნჯ კინოში ეს არ იყო. და ძალიან დიდი ну кваყოფელება როგორ გითხათ ახლა, ну ხალხი უფრო მეტად ცისას დადიოდა კინოში, ეს ხელოვნების ეს ნაწილი არა ძალიან მოსწონს ხალხს და უმეტ მასებს, უფრო სწორად მასებს. ლენინმა თავზოზე კარგად თქვა, რომ კინო ეს არის მასებისთვის, მართალიც არის. და დაიწყეს საქართველოს ხმოვანი ფილმები. აი ამ პერიოდისათვის მნიშვნელოვანი ფილმი იყო ერთ-ერთი საუკეთესო კინოკომედია ქართულ კინოში, ეს არის დაკარგული სამოთხე. თქვენ უკვე ნახეთ ეს ფილმი, მე სპეციალურად გაჩვენეთ ეს ფილმი, რომ იცოდეთ მე რაზე გელაპარაკებით ახლა. ჯერ ერთი ფილმში ცით აი კლდიაშვილის ნაწარმოების გავს თავისთავად მოთხრობილია პერიოდი, როდესაც სოფელი თანდათან
ამ როგორ გითხრათ, თავადებისაგან, აზნაურებისაგან ამ თავისუფლდება და უფრო მშრომელი ხალხის მასში გადადის და პლუს ის რომ ხალხი მიდის ქალაქისაკენ. მაგრამ აქ კომედიურ ჟანრში მოთხრობილი ეს ყველაფერი გატარებულია ამ ფილმში. თქვენ ნახეთ ეს, მაგრამ კომედიურ ჟანრში მოთხრობილია თუ როგორ უნდა ბაბუას გაათხოვოს თავისი შვილიშვილი. ფული აქვს მისთვის შენახული, ზითავი კარგი უნდა რომ ისეს, მაგრამ ძალიან უნდა რომ ან თავად იყოს, ან აზნაური იყოს, აი ესეთი წარმომადგენლობითი ესეთი სფეროდან იყოს, სოციალური სფეროდან. მაგრამ საბედნიეროდ თუ სამწუხაროდ ამ გოგონას უყარს ჩვეულებრი მოსამსახურე, აზნაურთა მოსამსახურე. აი ამ როლებში თქვენ ნახეთ უკვე ბათუ კრავეიშვილი და დუდუხანა წეროძე. დუდუხანა წეროძე უკვე გამოდიოდა ფილმებში. ბათუსთვის ეს ერთ-ერთი პირველი ფილმი იყო. ბათუ იყო ოპერის მომღერალი და აი ამ როლში გამოჩნდა და შემდეგ თქვენ კიდევ ნახავთ ფილმს, ეს არის კეთო და კოტე, სადაც მან ითამაშა კოტეს როლი. ფილმში არაჩვეულებრივია ალექსანდრე ჟორჟოლიანი, ხინთიბიძე, რომელიც ერთი ჩამოთვალა. ფაქტიურად ყველა მსახიობი, ვინც თამაშობს, ძალიან ორგანულად არის შესული ამ ფილმში და ამიტომ ითვლება ალბათ თვითონ რეჟისორად გადაღებაც ფილმის. ამიტომ ითვლება ეს ფილმი საუკეთესო კომედიად თელს იმ პერიოდის ფილმებისათვის. ესე იგი და დღემდე ხოშოს ერთ-ერთი საუკეთესო კომედია ქართულ ფილმებში. იმარა, ლიტერში ათასმანეც, მადლევე? რა გეკეთება, მადლივა. გახსოვთ აი სცენა, როდესაც ჟორჟოლიანის გმირი კლავს გოჩს. აი სცენის დროს საოცრად ხარხარს იწოდა ეს დარბაზში და მე მგონი თქვენ წოუყურებდით, იცინოთ ამაზე. კაცი, რომელსაც იცით, ცეცი სულ ერთი ახ მაჭანკალი კაცია, სადაც მივა იქ ყველგან სუფრას უშლიან, საჭირო კაცია ამ ცხოვრებაში, იმიტომ რომ სოფელში მაჭანკლობა ეს ყველაზე ისეთი ხელობა იყო კარგი და
ამ დროს ცოტა ნასვამიც არის, რაღაცა საქმე ისე არ გამოუდის, როგორც მას უნდოდა და თანაც ფიქრობს, რომ ეს ოჯახი, ვისანაც მოვიდა, გონია ზუსტად იმ ქალიშვილის, ვისაც ურიგებს ხვებს, არა და არადა სხვისია. ეს არ არის ბაბუა მოიტყვინა, ესე ქეიფი გამართა თავისი ну ცოტა შორეული ნათესავის, მაგრამ თავადი კაცის ოჯახში და აი როგორ მიზნებს გადაღებას გერეთ, არაჩოლეს რომდელს აქვს ეს სცენები მოგონებული, არაჩოლო და გაკეთებული, გადაღებული. და თვითონ ну ალექსანდრე ჟორჟელიანი ხა ყველა მიცით რამსახიობიც იყო და ბერ ფილმებშიც გინახავთ ალბათ, ნახავთ უფრო სწორად ქართულ ფილმებში, როცა ჩვენ გავაგზელებთ თქვენთან შეხვედრას. როგორც გითხარით ფილმი, ეჩი როგორც ყველა ქართული ფილმი, ალბათ ტრაგიკომედიურია. აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ რელიგია როგორც ასეთი და არც უნდა გაგიკვირდეთ, ეს არის საბჭოთა პერიოდი. მაშინ როდესაც ეკლესიაში წასვლა, ну, ეს როგორ შეიძლებოდა აღდგომა, როგორ შეიძლებოდა წითელი კვერცხის მოხარშვა, როგორ შეიძლება ნათლობა, როგორ შეიძლებოდა სხვანაირი ცხოვრება იყო, თქვენ უნდა გაიგოთ ბავშვო, ეს იყო სხვა ცხოვრება, აბსოლუტურად სხვა კანონებით და დაკანონებული რაღაც ისეთი რამებით, რასაც ვერან ვერ გადალახავდა. და თანად თუ საშუალება იყო, ყოველთვის ეხებოდა ცუდად რელიგი. აი ეს არის ზუსტად ამ ფილმში, რომ გამასხარავებულია, როგორც ღვთისმსახურები, ასევე მთლიანად ეს ქრისტიანული რელიგია. მესმის, რომ არა სასიამოვნოა, მაგრამ აი ესეთნაირად არის ეს გაკეთებული, ამაშია ზუსტად რონდელის დამსახურებაც, მე ასე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში, რომ ეხა გეცინება ამაზე. კი არ ბრაზობ, კი არ ესე იგი, კი არ ამ იმას მოქმედებას, ამ ღვთისას არ აღიქვამ შე როგორც აი რელიგიის წარმომადგენელს, არამედ როგორც წუწკი ადამიანის მოქმედებას, რომელმაც გადაწყვიტა ფული გააკეთოს და თან ითამაშოს ადამიანების რწმენაზე. აი ეს არის და ესე ძალიან კარგად გაკეთებულია. ასე რომ თქვენ უფრო ნახეთ ეს ფილმი, მე ვიცი რომ მოგეწონა და მოდით ახლა გადავიდეთ სხვა ფილმებზე. 30-იან წლებში ეკრანზე გამოდის რამოდენიმე ფილმი მიხეილ ჭიაურელის. არ შეიძლება არ აღნიშნოთ ეს ადამიანი, რომელიც ჯერ კიდევ ახალგაზრდობაში თქვენ არსენ ჯორჯიაშვილზე ვილაპარაკეთ, თამაშობდა იქ მთავარ როლს. მიხეილ ჭიაურელი იყო თვითონ როგორც მოქანდაკე იყო და სხვათა შორის მინდა იცოდეთ, მაინც იცოდეთ, რომ პირველი ლენინის ქანდაკება, რომელიც საქართველოში გააკეთა, ეს მიხეილ ჭიაურელმა გააკეთა. შემდეგ მან დაიწყო ფილმების გადაღება, გვევლინება როგორც რეჟისორი. აქვს ესეთ ფილმები ხა, როგორც ასე ვთქვათ, ბერლინის დაცემა. ეს არის აი კულტზე, ну, როგორ გითხრათ, ეს სტალინის კულტია ამ ფილმში და ამ ფილმზე ლაპარაკი არც მინდა, მაგრამ მან გადაიღო ფილმები არსენა. თქვენ ჩვენ ადრე არსენა იყო გადაღებული, იქ ნატოვაშენს თამაშობდა და ეს მუნჯი პერიოდი, აი ახლა ხმოვანი გადაიღო არსენა. აქ თამაშობს გამოჩნდა პირველად ქართულ ეკრანზე სპარტაკ ბაღაშვილი და ნატო ვაჩნაძე ისევ ნენოს როლში. ეს ჰეროიკული დრამა არის, ძალიან კარგად შეკრული, გაკეთებული. თუ გახსოვთ, ხო ნახეთ თქვენ უკვე ეს ფილმი, არა? აი არსენას დაჭერის სცენა, როდესაც არსენა მოყავთ და ნატო როგორ მიყვება პროცესიას გვერდულად, ჯარისკაცებს გადაღობილი აქვს ესე გზა თავისი ხიშტებიანი თოფები და აი ამაც შუა როგორ გადის ნატო და როგორ უყურებს, რას უშვებიან მის შეყვარებულს, თუ სკვარს უბრალოდ უკვე ჯარი დაწერილი ჰქონდა, იმიტომ რომ უღალატა ფარსადანმა და არსენა დააჭერინა და მერე არსენას გამოსვლა ციხიდან ყველაფერი და ეს იყო გამარჯვება ახალგაზრდა მსახიობის, სპარტაკ ბაღაშვილის გამარჯობა იყო, რომელმაც ეს მისი მსახიობური ნიჭი ერთხელ კიდე დაამტკიცა გიორგი სააკაძეში. აი 41 წელს მიხეილ ჭიაურელმა დაიწყო გიორგი სააკაძის გადაღება. ეს უკვე ომია დაწყებული. ორი წელი წადიღო და 53-ში დამთავრდა გიორგი სააკაძე ეპიკური ესეთი ფილმი, ორი სერია და სხვათა შორის ასე ამბობენ, რომ როდესაც გერმანელებმა ნახეს ეს ფილმი, თქვენს უყურო შენო სტალინსო, რა დიდი რეზერვი ყოლია შენახული, ყოლ ქონიაო შენახული ჯარის სახით, იმიტომ რომ
ისია გამოყენებული იქ იმდენი ჯარისკაცია, იმდენი მეომარი ჩანსო, ნუ მართლა გაკვირვებულები დარჩნენ. ეხა პატარა ისტორია მინდა ამაზე მოგიყვეთ, მე თქვენ რო იცოდეთ, რომ სტალინი გაგიგიათ ალბათ თქვენ, ეს იყო ამ დიდი ქვეყნის ხელმძღვანელი, უფროსი, ნუ რა ვიცი, ის მართავდა ამ ქვეყანას და თოთა თავისებური კაცი იყო რა მხრივ. ჯერ ერთი ის რომ სტალინის გარეშე არც ერთი სცენარიდან არ იდგმებოდა, ყველას კითხულობდა. ქართულ ფილმებზე არ მაქვს ლაპარაკი. საერთოდ თელ საბჭოთა კავშირში რაც იდგმებოდა, ყველა სცენარს კითხულობდა და აძლევდა ან დადებით, ან უარყოფით შეფასებას. ეს ერთი. ასევე მან წაიკითხა სცენარი გიორგი სააკაძეს, ორი სცენარი იყო. ერთი იყო ანტონოვსკაიასი და მან აირჩია ანტონოვსკაიას გიორგი სააკაძე. ქვარიანსაც ჰქონდა დაწერილი გიორგი სააკაძე. რა ანტონოვსკაიას და ეს სცენარი მოეწონა და ყველანაირი საშუალება მისცა ქართულ ფილმს, რომ გადაეღო ამ დაძაბულ პერიოდში, ომის პერიოდში ეს ფილმი. შემდეგ კიდევ მინდა შევეხვამ სტალინს და მე ამ თემა მოვათავოთ, რომ გარდა იმისა, რომ ის უყურებდა ყველა ფილმს, რომელიც გამოდიოდა აი ამ პერიოდში, ომის შემდგომ პერიოდში, შეწყდა თითქმის ფილმების გადაღება. ნუ როგორც ვთქვი, თითო ფილმს თუ იღებდა სტუდია, ამას ეწოდებოდა ამ პერიოდს მე კინოცოდნემა დაარქვეს მცირე სურათიანობის პერიოდი. რაში იყო საქმე? ორი გამართლება აქვს ამას. ერთი ის, რომ სტალინმა თქვა, რომ ამდენი ფილმსო, ამდენი ფილმი რო არის, არ არის საჭირო მუშათა კლასი მაყურებელი საბჭოთა ვერასწრებს ყველა ფილმის ნახვას. ვერასწრებს. მაგრამ საჭირო რომ ყველა ფილმი ნახოსო. ამიტომ ჯობია ნაკლები გადავიღო და დიდხანს გადიოდეს ეკრანებზეო და ყველა ნახოსო, ვიდრე ასე ხშირად და ყველა ვერ ნახოსო. ეს ერთი და მეორე კიდე ფულთან იყო ყველაფერი დაკავშირებული. ეხა რომელი მართალია არავინ არ იცის. ფულთან, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ, კინო ძალიან ძვირი ჩდება. ძალიან ნორმალური ფილმი ძალიან ძვირი ჩდება. ასე რომ ეს მოვათავთ. ხო, სტალინის ახლა კიდევ ერთი რა უნდა შეიძლებოდა, ეცეთ ესე რაღაცა მოწონებოდა და ეთქვა, უი ეს რა კარგია. და იმ წუთშივე იმ ფილმს სტალინურ პრემიას აძლევდნენ და იმ მსახიობ სტალინურ პრემიას აძლევდნენ. ახლა მაგალითს მოგიყვანთ ერთს. არის ასეთი ფილმი, რომელიც არის ესა კონცერტია მთლიანად გადაღებული, ბადრიძემ ღერის, ქეთო ჯაფარიძემ ღერის, გორდადან არის ნაწყვეტები, მთისგულიდან არის ნაწყვეტები, სხვადასხვა ოპერებიდან, ბალეტიდან უფრო სწორად და ჯურღაის ფარი ქვია ამ ფილმს. და იქ ერთ მომენტში ძალიან ცოტა ხნით ჩანს მედიკო ჯაფარიძე. საოცრად მოეწონა სტალინს. ფილმს მისცეს სტალინური პრემია და მედიკო ჯაფარიძესაც მისცეს სტალინური პრემია. დაახლოებით იგივე ამბავი მოხდა რუსულ ფილმზეც, მინდა გითხრათ. იყო ასეთი ფილმი, ამბავი ზღაპარიკი არა, ხო, ამბავი ციმბირის მიწაზე. დაახლოებით პირიევის გადაღებული ძალიან ცნობილი რეჟისორის, სადაც თამაშობდა ლადინინა, თავის დროზე ძალიან ცნობილი რუსი მსახიობი და იქაც თამაშობს ვერა ვასილევა, არის ასეთ მსახიობი, დღესაც ცოცხალია და არის სატირის თეატრის წამყვანი მსახიობი, თუმცა ასაკოვანი უკვე. აი ის თამაშობდა იქ ახალგაზრდა გოგონას როლს, ისე ჩასუქებული, ლოყებ წითელა, ხო? სტალინმა რო დაინახა, ოი, კაკაი პრელესტ. ეს თქვა, ეს ფრაზა თქვა, ისე მოეწონა ეს მსახიობი. და მშვენიერებაო და სტალინური პრემია მისცეს ფილმს და რამანაც მიიღო სტალინური პრემია. აი, რა მინდა გითხრას, იგი ყოველ მის სიტყვას იჭერდნენ, ყველაფერს, რომ ოღონდ რასაც თვითონ იყო და ის გაეკეთებიათ. და ასევე იყო ფილმებიც, ესე იგი მისი რეჟისორის გარეშე არაფერი არ გამოდიოდა. და მიშა ჭავრელმა ესე იგი გადაიღო ეს გიორგი სააკაძე, რომელსაც ძალიან დიდი წარმატება ჰქონდა. იცით, ამ ფილმს უშვებდნენ ომის დროს ფრონტზე და აი მეომრების ის იყო შეგულიანობა. აქ ხო ლაპარაკია იმაზე, რომ მამამ საკუთარი შვილი გაწირა სამშობლოს გულისათვის, არა? დაუტოვა ნაცვლად იმისა, რომ წამოსულიყო და ებრძოლა, ხო? ამის ნაცვლად თავისი საკუთარი შვილი დაუტოვა შახაბას, რომელსაც თავი მოჰკვეთა, ხო, პაატას. აი ეს თემა იყო, რომ სამშობლოსათვის ყველაფერი და ასეც იყო ომში ალბათ საჭირო და ასე აგულიანებდნენ
და ისე იგი ხალხი მოყავდათ, ისე იგი პატრიოტიზმის მას უნერგავდნენ ადამიანებს. ამავე პერიოდში მოღვაწეობდა ნიკოლო შენგელაიას. ეს 30-იანი წლებია და ომის პერიოდს გეუბნებით, აი ეს პატარა მონაკვეთი. ნიკოლო შენგელაიამ ჩვენ ვილაპარაკეთ, ნახეთ კიდევაც თავის დროზე ელისო და მე აღარ გავაგზელებ ამაზე ლაპარაკს. ამ პერიოდში გადაიღო ფილმი ნარინჯის ველი, რომელიც ფაქტიურად ვადებიგვას მეხეთ არის გაკეთებული და მოგონ აქ ყურადღება უფრო გამახვილებულია ნანი თავრიგმირი გახსოთ თქვენ ვადებიგვაში ნანი კომიონიობის კომკავშირელი მოწინავე, აი რაღაც ამაზე ნატოვაციან თამაშობ და ამროს და და როგორ გითხათ ახლა ფილმი არ არის ეს შედევრი ის რაც ელისო თავისთავად ეს არ არის, მაგრამ მაინც ჰქონდა წარმატება თავისებური თავის დროზე და განსაკუთრებით ნატო ვაჩნაძეს ჰქონდა წარმატება ამ ფილმში. თუმცა გელოვანი თამაშობდა, უარყოფითი გმირს თამაშობდა, მაგრამ გელოვანი რომელიც თავის დროზე სტალინის როლის შემსრულებელი იყო ხოლმე ფილმებში და ამასაც დიდი მნიშვნელობა ჰქონდა უარყოფით როლს, მაგრამ არაჭოლებულად თამაშობდა. ჟორჟოლიერი თამაშობდა ალექსანდრე ამ ფილმში და ვისაც ეს ნანა ჩვენ სამწუხაროდ ახლა ამდენი დრო არ აგვაქვს რომ ყველა ფილმი ნახოთ. გიორგი შენგელაია გადაღებებზე იყო, სიყ 43 წელი იღებდა ფილმს და მოდიოდნენ კახეთიდან და შუა გზაში გახდა ცუდად. გააჩერეს მანქანა, გადმოიყვანეს და გული გაუჩერდა. და ახალგაზრდა კაცი წავიდა ამ ქვეყნიდან, ძალიან დიდი რეჟისორი, ქართული კინოს დიდი რეჟისორი. როგორც გითხარით, ამ პერიოდშია კიდე მინდა გითხრათ გადაღებული ქაჯანა, ეს არის 52 წელი, პიპინაშვილმა გადაიღო ქაჯანა და რატომ აღნიშნავ ახლა ამის? თუმცა აღნიშნავ ჯერ იმიტომ, რომ აქ თამაშობდნენ ერიკო ანჯაფარიძე, თამაშობდა ისე სპარტაკ ბაღაშვილი, ნატა ვაჩნაძე და პატარა ლეილა აბაშიძე. პირველი ესე იგი როლი მისი ეს იყო გამოჩნდა კატოს როლში ამ ფილმში. ამის შემდეგ წავიდა და წავიდა ქართულ ფილმში ლეილა, ჯერ კატო ითამაშა, შემდეგ პატარა ნაწყვეტი აქვს, ისეთი ეპიზოდური როლი აქვს ქეთო და კოტეში, ეპიზოდური როლი აქვს ოქროს ბილიკში და შემდეგ იყო უკვე ძალიან ცნობილი მისი ფილმი ჭრიჭინა, ერთ-ერთი პირველი ცნობილი ფილმი. ხო, აი ესეთი ცოტა ფილმები იდგმებოდა ამ პერიოდში, ძალიან ცოტა ფილმები. აღსანიშნავია კიდევ რა, 49 წელს, აი ამ ცოტა ფილმებს შორის გამოვიდა ქეთო და კოტე. აი ამ ფილმზე მინდა რომ ცოტა მეტი გელაპარაკოთ. ფილმი გადაიღო ვახტანგ ტაბლიაშვილმა. ვახტანგ ტაბლიაშვილი იყო თეატრისა და ოპერის უკვე ცნობილი რეჟისორი. ფილმი გადაიღო ძალიან ძიმე პერიოდში, რა მხრივ ხო 49 წელი კი, მაგრამ ომი დამთავრებულია, გაჭირვების პერიოდი იყო. აი დიდი სცენები, რომელსაც თქვენ ნახავთ, ბოლო სცენა, სადაც ქორწილი არის, სადაც პეტრე ამირანაშვილისა და ისე გმირი მოდიან ესე იგი ერთად და ოთახიდან ოთახში გადადიან, ამფილად არის ოთახები და გადაღიდა ოთახიდან ოთახში და აი გამართულია ცეკვა, თამაში, ხინი და აი ეს ყველაფერი გადაღებული იქნა, ღამით იღებდნენ ამას და რატო? იმდენი განათება ჭირდებოდა, ნუ მაშინ ხო ტექნიკა ცოტა მაინც ესე იყო, რომ არ ყოფნიდა დღისე და ღამით, როდესაც ჩამქრალი იყო თბილისი, მთელი ეს ენერგია მოდიოდა აი აქ სტუდიის და ყველაზე დიდ დარბაზში და იქ იყო ამის გადაღება. ფილმში დაკავებულია მინდა გითხრათ უდიდესი მსახიობები ქართული კინოს და თეატრის. პატარა როლი, დიდი როლი აქ არ არის. ყველა მნიშვნელოვანია ვინც თამაშობს. ესეც ვახტანგ ტაბლიაშვილის დიდი ამსახურებაა. თქვენ როდესაც ნახავთ ფილმს, ძალიან მინდა მიაქციოთ ყურადღება. როდესაც მოდის წერილი მოზდის, ესე იგი პეტრე ამირანაშვილი არის თავადი, რომელიც ფლანგავს თავის ქონებას შემოსავ სულხინში, სულხეებში და ამ დროს მოუვიდა სასამართლოდან ცნობა, რომ ფული არ შეიტანა, დააყადაღდება მისი ქონება და საჯარო ვაჭრობით გაიყიდება. და ამ დროს
ულამაზესი ქართველი ქალები. ეს არის თამარ ციციშვილი, ვერიკო ანჯაფარიძე, სესილია თაყაიშვილი და წუწუნავა. წერილი რომ მოდის ეს დეპეშა, მე ძალიან კარგად ვიცნობდი ბატონ მახტარს და მისგან მახსოვს ასეთი რა მოყოლილი, რომ ნატო მივიდა ვაჩნაძე მასთან. და ვახტანგ მათამაში ამ ფილმშიო ხა და ნატო არაფერი არ როლი არ მაქვსო თქვენთვისო, აკო სულ ერთი ეპიზოდშიც ვიქნებიო და სხვათა შორის თუ ვინმე კარხა დააკვირდება ფინალს ამ ფილმის, როდესაც ყველა ცეკვავს, გახსოვთ იქ კოტეროვნება, თქვენი იყო ახლა ჩემიაო და რომ მოკიდებს მედიკოს გმირს ხელს და გახსოვთ და ცეკვავენ, ვალს ცეკვავენ. აი იქ ნატო ცეკვავს პატარა წამით ჩანს, წამით, რომ ეს არის ნატო ვაჩნაძე. ცეკვავს იმასთან ერთად ცნობილი მხატვარი იყო, მან რამოდენიმე როლშია და იმასთან ერთად ცეკვავს. აი ასეთი ეს მისცა ბატონმა ვახტანგმა. ფილმში მთავარ როლებს ასრულებს მედეა ჯაფარიძე. ამ ფილმმა ძალიან გაუთქვა სახელი ქალბატონ მედეას. ეს იყო, აი როგორ გითხრათ ახლა, ალბათ ქართული ეკრანის მშვენება, ულამაზესი ქალბატონი. ყველა დროს თავისი სილამაზე აქვს, ყველა დროს და შეხედულება ადამიანებისა იცვლება ყოველთვის სილამაზეზე, როგორი უნდა იყოს. პირადად ჩემთვის ეს ქალი არის აი ქართული სილამაზე, უფრო მეტად ვიდრე ნატო ვაჩნაძე. მოსკოვში თავის დროზე იყო სასოფლო სამეურნეო გამოფენაზე, უძახოდნენ მთელი საბჭოთა კავშირის სხვადასხვა რესპუბლიკებიდან, აშენებული იყო დიდი მოედანზე პავილიონები და ყველა რესპუბლიკას ჰქონდა თავისი პავილიონი, ასევე ჰქონდა პავილიონი საქართველოს. მაგრამ შემდეგ მოხდა ისე, რომ გადააკეთეს და თითო პავილიონში იყო არა ცალკე რესპუბლიკები, არამედ დარგების მიხედვით იყო უკვე და ყველა რესპუბლიკის მიღწევა. საქართველოს პავილიონში მოხდა კულტურის მიღწევები და საბჭოთა კავშირში. და აი შევედი და ხედავ, რომ საქართველოს პატარა კუთხე უკავია საქართველოს და სურათი დევს მედიკო ჯაფარიძის რომეო და ჯულიეტადან, სპექტაკლიდან. ესე ძალიან ცნობილი ფოტოა ეს, აქ რაღაცნაირად ხელები და ეს მისი აქ ხალხი ჩერდებოდა. კი არა, აღიქვამდა როგორც მსახიობს, რაღაც ანგელოზი ეგონათ, რაღაც სხვა რაღაცა ეგონათ და იკითხულობდა. უამრავი ხალხი ჩერდებოდა, უყურებდა, მართლა ლამაზი იყო. შემდეგ მე მედიკო მინახავს უკვე ასაკში, ბატონ რეზოს გარდაცვალების შემდეგ უკვე აღარ იყო ესეთი, მაგრამ აი რომ დაინახავდი, რაღაცა იყო მასში ისეთი, რომ ეს ისტორია მომიყვა, მე რობერტ სტორუამ და მისმა მეუღლემ. ისინი იყვნენ კაფეში, მუხამბაზი იყო ასეთი კაფე სასტუმრო ინტურისტის ქვეშ, ინტურისტის საქართველოს ქვეშ რუსთაველზე. და ინგლისელი სტუმარი ყავდა თან. ეს ინგლისელი დილით უნდა გაფრენილიყო მოსკოვში უკვე და მე ნუ თავის ქვეყანაში. ამავე დღეს, იმავე საათებში გეიფობდა ლაშა თაბუკაშვილი, მედეა ჯაფარიძის ვაჟიშვილი. და ლაშა მოვიდა და ეუბნება, რომ წამოდიო რა, რობიკო, სახლში წავიდე და იგავაგრძელოთო. არაო, არ შემიძლიაო, რობიკო, მთხრა, რომ სტუმარი ყავს გასაცილებელიო და ეს სტუმარი ინგლისელი ძალიან ეს იყო, ცით ქართველები დახტაცებაში იყო მოსული, რომ რანაირი ხალხი ხართო, ყველასო სახლში ეპატიჟებითო. მეო ფრანგიც ყავსო, იტალიელი მეგობრები და სახლში, არა, კაფეში, რესტორანში, კი ბატონო, სახლში არ არა, თქო, პიდაპი სახლს გუსაღებთო რა, თქვენსაც და მომწონსო ეს თქვენშიო. და რა უნდაო იკითხა და რა უთხეს ასე სახლში, წავიდეთ რა, წავიდეთ რა, შეხვეთ ამათ. Ну, წავიდეთ, წავიდეთ. ღამე იყო, რომელი საათი, არ ვიცი, 3 საათი, 4 საათი. ღამის. სახლში რომ შევიდნენ, ლაშა თორმე ესე კარებზე მიუკაკუნა. მედი, სტუმრები მყავს მოყვანილიო. და ადეო, ადეკიო რა. ესე შევიდნენ დიდ ოთახში, ну, დაჯდნენ, დასხდნენ. და ამ ბიჭს თურმე ადრე ქონდა მოყოლილი რობიკოსთვის და დუდანასთვის, რომ მეო მეგობარი მყავსო, რომლისო мама არისო პერი ინგლისისო და ისეთი ლამაზი დედა ყავსო, რომ მათ ოპერაციო თავისი ლოჟა აქვს და ის რო შედის ლოჟაშიო, ხალხი ფეხზე დგებაო.
ისეთი ლამაზიაო. თქვენო ლამაზე ხალხი ხართო, მაგრამ ესეთი ლამაზე არ გყავთ არავინო. ეს მოყოლილია კადრე რაღაც ლაპარაკში. და ისე ახლა რომ დასხდნენ, ამ დროს შემოდის მედიკო და მახსოვს მე ეს კაბა, ფიროზისფერი კაბაცია, მართლა ქონდა თავის მოსასხამით ფესტივალზე, მოსკოვის ფესტივალზე ეცრა ერთი ოჯე. დრო შემოვიდა, ეხლა წარმოიდგინეთ, ეხლა დილის 3 თუ 4 საათია, ხო? ასაკოვანი ადამიანი ხა ლაშას დედა. ყოველგვარი კოსმეტიკის გარეშე. ცნები გადავარცხნი, უბრალოდ უკან გადაყოფილი ესე. და ეს ბიჭი წამოდგა ეხლა ფეხზე და სეტრაფარეტული ღიმილი აქვს სახეზე, ნუ მიესალმოს ოჯახის დიასახლეს. და უყურა ასე თურმე შეხედა და დაჭდა. ჩაჭდა ისე რა და პირველი რაც თქვა, არა, ის ასეთი ლამაზე არ არის. აი პირველი რაც თქვა, მან გახსენა თავისი ნათქვამი, რომ არა, არა, ის ასეთი ლამაზე არ არის და ну 20 წუთში რო სუფრა გაიშალა საერთოდ გაიშალა. ეხლა რატომ მინდა გითხრათ, მართლა ესეთი ლამაზი ყო და ქეთა კოტეში ჩანს მედიკოსი ლამაზე. განსაკუთრებით შავი კაბაროაცია თეთრი იმით გაწყობილი. ასევე პეტრე ამირანაშვილი, ბათუ კრავეშვილი, მე გითხარი თქვენ ადრეც რომ ბათუ თამაშობს მეთქი. სერგო ზახარიაძე, როდესაც ყარაჩოღელები მოდიან და კითხულობენ მუხამბას. ღამბაშიძე, ჩერქეზიშვილი, ესა შემდეგ გვასო გოძიაშვილი და გიორგი ჟორა შავგულიძე. შეხოთაშურის გიორგი შავგულიძეს აქვს ორი როლი აქვს. Ну, სიკო და საქოს თამაშობენ ორივეს შავგულიძე და გოძიაშვილი და შემდეგ აქვს მოცეკვავის როლი. და აი ამ თავისი ცნობილი სხეული, თავისი ტანით ესე ტანზე ყარაჩოღელის ფორმა ესე უჭერს და გამოდის და ლაპარაკობს. ну ასე абсолютно სულ სხვა კაცია და სულ სხვა მსახიობია, დიდი მსახიობია. შემდეგ აქვე ცეკვავენ ილიკო სოხიშვილი და მასთან ერთად ცალკე ცეკვავს ილიკო სოხიშვილი ქართულ ცეკვას ცეკვავს, ხოლო ჯეირანს ასრულებს ნინო რამიშვილი. აქვეა ულამაზესი თოიძე. ესე იგი, როგორ გითხრათ, აი მთლიანად ყვავილის ის აქვს, აი ესეთი არაჩვეულებრივი შეერთება მთელი ყვავილეთის ქართული კინოს და თეატრის აი მოახერხა და აი ამ სცენაზე გეუბნებოდეთ იქ, როდესაც დეპეშას აძლევენ, არა და ეუბნებიან რომ გაიყიდება და აი როგორ გადაწყვება ხო თამარციციშვილი შეწუხებული რომ აი თავისი ძმის და მისი ქორემო და გაიყიდოს. ამ დროს წერილს ხელში იღებს ვერიკო ანჯაფარიძე. ვერიკო თამაშობს კოკოტკას. აქ აი ესეთი სცენი აქვს როგორ ქალურად ეკეკლუცება იქ სხვადასხვა იმას თავადებს ასე თქვა და სათვალე უკავია ხელში, სათვალე კი არა უბრალოდ ლორნეტი. ხო და აი ამ დროს ცეცილია თაყაიშვილი. ოიოიოი, ეს მისთა ცნობილი ხმა. შემდეგ წუწუნავა ცეცილია და აი ცნობილი ფრაზა აქა. და აი ეს ფრაზა რომელიც პირველად ვახტანგ ტაბლიაშვილისაც დადგა ნაბიჯი, პირველი ნაბიჯი არა, აი იქ აქვს ცეცილია ყავდა თავაროს და იქ არის ცეცილიას ეს ფრაზა. და რაღაცა ეს გამოიყენა უკვე ამ იმაში. ხა რა მინდა გითხრათ რომ აი ეს ბუკეტი და ნატა ვაჩნაძე ბოლოში. აქ ოთარ ყობერიძე სხვაში ძალიან ახალგაზრდა ოთარ ყობერიძე. მერი დავითაშვილი და თამარ ჭავჭავაძე ხანომას როლში. ეს იყო მართლა საოცრება. არაჩვეულებრივად ნიჭიერი ქალი და ნუ და თვითონ დადგმის მასშტაბი. ეს იყო პირველი მუსიკლი. გიჟდებით სულ და მუსიკლი საქართველოს მას დადგა და არაჩვეულებრივი. სამწუხაროდ ერთი პერიოდი ეს ფილმი ცოტა მივიწყებული იყო. მაგრამ 80-იან წლებში პომპიდუს ცენტრში, ეს არის საფრანგეთში და პომპიდუს ცენტრში ჩატარდა ქართული კინოს რეტროსპექტივა და პირადად მე მაქვს მიღებული მონაწილეობა ამ ფილმების არჩევაშიც. ეს კი ეხმარებოდი კავშირში. დაახლოებით 100-მდე ფილმი აირჩა, 100-მდე ფილმი, ქართული ფილმი. როგორც მუნჯი პერიოდის, ასევე ხმოვანი პერიოდი, ასევე 60-იანი, ყველაზე მნიშვნელოვანი ფილმები, მოკლემეტრაჟიანებიც და სრულმეტრაჟიანებიც, მულტიპლიკაციაც, ანიმაციური ფილმები. და წავიდა იქ, აი პირველად გავიდა ქეთა კოტე და ძალიან დიდი წარმატება ჰქონდა. არაჩვეულებრივი ფილმია ეს, გაკეთებული მინდა გითხრათ.